რაც უკავს პრეზიდენტის რეზიდენციაში გუშინ სკოლის დირექტორებს და დღეს მეცხრე არხის ჟურნალისტს. ნოდარ ჩაჩუას, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გუშინდელი ჩართვის შემდეგ რეზიდენციაში დაპატიჟა, დღეს ავლაბარში სტუდენტები დახვდნენ. თუმცა ამჯერად პრეზიდენციაში არც პრეზიდენტი იყო და ექსკურსიას არც კონცერტი ერთვოდა თან, რით განსხვავდებოდა პედაგოგების სტუმრობა მიხეილ სააკაშვილთან მეცხრე არხის ექსკურსიასთან. ნოდარ ჩაჩუა თავად მოყვება. ეს მიხეილ სააკაშვილის ფეისბუქის ოფიციალური გვერდია. მასზე გამოქვეყნებული ერთ-ერთი პოსტი ინტერნეტ მომხმარებელს აცნობს, რომ პრეზიდენტის რეზიდენციას დღეს მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი სტუმრობდა. მეცხრე არხი საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ სასახლეში მას შემდეგ მოიწვია, რაც ტელეკომპანიას პრეზიდენტის სასახლეში არსებულ ექსკურსიებთან დაკავშირებით კითხვები გაუჩნდა. დღეს მეცხრე არხის ჟურნალისტებს საშუალება ჰქონდათ პირადად ედევნებინათ თვალის სასახლეში ჩვეული ექსკურსიისთვის. მიპატიჟება პრეზიდენტის რეზიდენციიდან მართლაც გუშინ მივიღეთ. მას შემდეგ, რაც პირდაპირ ეთერში არა ჩვეულებრივი ექსკურსიის, არამედ სკოლებისა და ბაღების დირექტორების პრეზიდენტთან შეხვედრის დეტალების გარკვევას ვცდილობდით. თქვენ როგორც უკვე კაცში ხედავთ, უკვე გამოვიდნენ სკოლისა და ბაღების დირექტორები პრეზიდენტთან შეხვედრიდან, როგორც ჩვენ ხედავთ, მათ ხელში საჩუქრებით უჭირებს ჩვენ პრეზიდენტის რეზიდენციაში მეცხრე არხის ექსკურსია პრესპიკერსა და სტუდენტებთან ერთად ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის დარბაზით და პრეზიდენტის სამუშაო კაბინეტით დაიწყო და მრავალეთნიკურობის მონუმენტთან დასრულდა. გუშინ იქ მისული პედაგოგებისგან განსხვავებით, ჩვენ არც პრეზიდენტი გვინახავს, არც პრეზიდენტის ღვინო და არც ნელა წურწუმია, რომლის სიმღერაც გუშინ პრეზიდენტის რეზიდენციიდან ისმოდა. თქვენ შეხვედრაზე ხართ მასული პრეზიდენტთან? ნახოთ. გახლავთ, ძალიან საინტერესო. ქუთაისის პარლამენტის შესახებ. პროსპექტუსი. და ეს გახლავთ ასევე პრეზიდენტის სასახლის შესახებ. და პრეზიდენტი დაგებული ღვინოს, როგორც და ასევე მივიღეთ ღვინო, რომელიც არის პრეზიდენტის ვენახები. პრეზიდენტის საჩუქრით კონტროლის პალატა უნდა დაინტერესდეს. ასე ფიქრობენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში, სადაც განმარტავენ, რომ პრეზიდენტის სასახლეში დირექტორებისთვის გამართული შეხვედრა ბევრ კითხვას აჩენს. თუ ამას ჰქონდა საარჩევნო დატვირთვა, შესაძლოა ასევე ასეთ შემთხვევაში იკვეთებოდეს სამრჩევლის მოსყიდვის ნიშნებით. კონტროლის პალატა ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა დაინტერესდეს ამ შემთხვევაში და შეისწავლოს. სუვენირები მიხეილ სააკაშვილის სასახლეში მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმაც მიიღო. ორი პარკი წარწერით საქართველოს პრეზიდენტის სასახლე მისმა პრესპიკერმა გადმოგვცა. დიახნათია, მე მინდა გაჩვენოთ კაცში ის პარკი, რომელიცაც გადმოგვცა დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესპიკერმა. ეს არის პარკი, რომელშიც საკმაოდ საინტერესო საჩუქრები იდო. ერთ-ერთი იყო ესეთი საჩუქრები გულსამაგრი თავად პრეზიდენტის სასახლის, ასე ვთქვათ, გამოსახულებით და ასევე ხელსამაგრი იგივე გამოსახულებით. ასევე პარკში იდო საკმაოდ საინტერესო ბუკლეტები, ერთი საქართველოს პრეზიდენტის სასახლის შესახებ, რომელიც მაღალპოლიგრაფიულ დონეზე არის დასურათებული, და ასევე გზამკვლევი საქართველოს ახალი პარლამენტისა. მადლობთ, ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პრეზიდენტის რეზიდენციაში მისი ექსკურსიის შესახებ.